Arnaulis municipalitetis sopel shula verchi infrastrukturuli proyektebi khortseldeba. Tsentraluri gzis sabavsho baghi sakanalizatsio sistemisa da sabavsho modnis moqoba am etapze aktivurad mimdinareobs, ras pikrobs khalkhi. Mimdinare proyektebze da kidev ra problemebi aqt adgilobrebs nakhet chvens mer momzadebul siuzhetshi. Ადგილობრივი თვითმართველობის გადაწყვეტილებით სოფელ შულავერში სარეაბილიტაციო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. სამუშაოების ფარგლებში ცენტრალური გზა და საკანალიზაციო სისტემა ეწყობა. როგორც მოსახლეობა აცხადებს, ამ მხრივ პრობლემას წლების მანძილზე მოუგვარებელი საკანალიზაციო სისტემა წარმოადგენს. მოსახლეობა შიდა გზების მოუწესრიგებლობაზე საუბრობს და დახმარებას ადგილობრივ თვითმართველობას თხოვს. ამოჭრიან ფორმოს აივსება, ამოჭრიან კიდევ აივსება, ეს მესამეა. ასფალტი რომ დაიგოს რაღაცა რაღაც მოკლე ხანებში მაინც ძალიან კარგი იქნება და კმაყოფილი იქნება მოსახლეობა. სოფელში ამ ეტაპზე საბავშვო ბაღის რეაბილიტაციას მიმდინარეობს, რის გამოც სასწავლო წელი ამ დრომდე არ განახლებულა. ბაღის გამგე ჩვენთან საუბარში მიმდინარე სამუშაოებს დადებითად აფასებს, თუმცა მიუხედავად ამისა, ყურადღებას ჯგუფების სიმცირეზე ამახვილებს. სურველები რა თქმა უნდა ძალიან ბევრი არიან, მაგრამ ეგარო ჯგუფის დანაკლისობა გვაქვს, თუ იქნა კიდევ ერთი ჯგუფი დამატებით, ძალიან კარგი იქნება. დაახლოებით ალბათ 2 ნოემბერს დავიწყებთ, იმიტომ რომ ცოტა კიდევ მოსაგვარებელია წყლის პრობლემა გვაქვს. დასალავი წყლის, იმიტომ რომ წყლის გარეში რა თქმა უნდა არ ფუნქციონირებს ყველაფერი წყალზე დამოკიდებული. ინფრასტრუქტურული პროექტების ფარგლებში სოფელ შულავერში საბავშვო სტადიონის მშენებლობაც ხორციელდება. სოფლის რწმუნებულის განცხადებით აღნიშნული პროექტები მოსახლეობასთან ერთად დაიგეგმა და ამ ეტაპზე ყველა ობიექტი ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვადებში კეთდება. ჩვენ სოფელში ძალიან ბევრი რამ კეთდება, ეს კი ხალხის მოთხოვნა იყო. მიხარია, რომ ყველაფერი, რაც ჩვენ გვინდოდა, ადგილობრივი თვითმმართველობის ძალისხმევით კეთდება და აღნიშნული პრობლემები ამიერიდან მოსახლეობას აღარ შეაწუხებს. რა თქმა უნდა, პრობლემები მრავლად არის, თუმცა ამის მოგვარება ეტაპობრივად მოხდება. შულავერის მოსახლეობა ამ ეტაპზე ბინების დაკანონებასა და შიდა გზების რეაბილიტაციას ითხოვს.